მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მივარ Geo Zaxid ამ ვიდეოში იხილავთ მოკეთ მეგობრებო GTA5-ს ჩემს არხზე უბრალოდ თან ერთად ნუბრა გესალმები. რატა გიშავე. მოკეთ მეგობრებო, დღეს ესე იგი ჩვენ უნდა დავმალოთ აი ეს გიგანტი სამშენებლო მეგობრებო მანქანები თქვენც როგორ წხედავთ, ასე რომ ყველამ გლიჭით ლაიქის ღილაკს უნდა ავიყოთ აი ეს ვიდეო ზუსტად 1500 ლაიქზე მეგობრებო, 1500 ლაიქზე. ჩაგეხუტებით. აი ასე ჩაგეხუტებით ზმა აბარა, ისე ჯიგრულად მადლობა ვინც დალაიქა ჯიგარია. მოკეთ მეგობრებო, 43000 გამოიწერეთ, ცოტა გვაკლია, ასე რომ ყველამ გამოიწერეთ და დალაიქეთ ვიდეო. ოპა, ჩემი კაი, დალაიქებს, იო. მოკეთ მეგობრებო, მანქანები მინდა რომ განახოთ, აი ასე გამოიყურება იმენა, ჩემი კაი, ძალიან დიდია. მოკეთ ნუ აქ ხო იცი ხარ რა მოხდება, პირდაპირ პირველი ვეს ვინც იწოვის ეგ მოი ცრა ძალიან დიდი მანქანები. კაი მე ყვითელს ყვითელს ავიღებ მე. და რუკა ბიჭო, რუკა. რუკა 1 2 3 4. აი აი სამი მეგობრებო ჩვენი რუკა. და რა ვიცი, დავიწყე ტაიმინგი. ბიჭო 7 წუთი ხوار. ბიჭო 7 წუთი ხوار დავაყენო ე. არა არა 5 იყო. ბიჭო ძალიან დიდი არ ეყოფა. გეუბნები იყოფ რა არის რუკა პატარა რაღაც. ხახნო 26. და არა 27. კაროჩი 33-ზე თავდება. დავაი. წავიდით. წავედით, მაიც დავჯდე მეც. 33-ზე თავდება და. აუ, გადავაგდე შენი მანქანა. აუ, ჩეთერი ხარ, სად გადააგდე? აუია. ეხა დაიწყე უკვე. აა, მოტოები ავაფეთქე ბიჭო. აუ, მოტოები აღარ გვაქვს. სიო, ბიჭო, ძალიან დიდი მანქანა, მეგობრებო, ეს როგორ დავმოლოთ ეხა ჩვენ? არეტევა იმინა. ნაია თუნდა, მაგითო გეონები 7 წუთი არ გინდათ. დავაი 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 რა საფეთქებ ამდე ბიჭო რაღაცები ფეთქდება გიჟი ყველა ფერი განადგურე და რაღაცები ფეთქდება ბიჭო აა გიტევე გიტევე მგონი ბიჭო სატავმოლოთ ის ვეღარ დადის უკვე აი ძარ ხوار გაგიჟდა ეს ვერ დადის ბიჭო თუ რა აა უკანა ბორბლებიდან იმაშება ბიჭო ეს ვარ ვატაო მეთქი რატო ვერ ვატრიალ ბაქ შევალ აუ ერა აუ კაროჩი სხვა გზა აღარა მაქვს მე მაგარი რთული დასამალია რა იმენა ძალიან რთული დასამალია შენ ხوار გადაო მაგიტო ვიძახდი 7 წუთი წავიდა წავიდეთ მიდი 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 მეკობრებო სატაომალო ძალიან დიდია პროსტა აი ძალიან აი აქ რამენა ირად დავაი აბა всё პირველ სამალა ვაქ რა ტოპ ადგილი ვიპოვე საუკეთესო სამალი ვიპოვე всё პირველი დავმალეთ აი აქ რამდენი დავმალე შენ უკვე მეც ერთი დავმალე ერთი დავმალე კაი შემდეგი მანქანებზე გადავიდეთ მეგობრებო არ ვიცი ამას ადვილად იპოვის აი ძალიან ეგრე მგონია აუ შოთაროები ავაფეთკი სუსუ შემთხვევით და მეც ამაზე გადავდივარ ნუ დავიდა. დავიდა, ვინ დამალავს ყველაზე მაგრას? გო. ბიჭო, რა ნელი მანქანებია იმენა? და ტუნინგე მე. და ტუნინგებული გააჩე? ოო, ახლა სტატუსი. დავო, იმენა ჩეთერია, ნუბი. წავედი, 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 ეს სად დავმალო? არა, მე რატომღაც გული მგრძნობს, რომ მე ამას წავაგებ, მეგობრებო, იმიტომ რომ აა, აქედანაც არეტევა დაჟი, რა ნუ პოპა. ეს სად ვერ გაეჭები? აუ, კარგი რა. ძალიან ცუდია იმენა. აი, ძაკიდან წავიდე. იმენა ვერ ვეტევით, ბიჭო, იმ ხელა მანქანა ვერ ეტევი ადამიანი და. გიგონა, აბარა, გიგონა, რო გიგონა, რა გიგონა. ხო, ახარა ვეჭელი წავა. სახანძრო მოვიდა, შოთაროვი ჩააქრის. სახანძრო მოვიდა, სია. აჰა, წავედი, წავედი, იქ წავით არა, აქეთ ვერ ვეტევით. აქეთ ვერ ვეტევ იმ ხელა მანქანები იყო იმენა შოთაროები გავანადგურეთ ეგრევე წამიწამში თაროები მარა ხდება ის რა ობიტურიბანი ი აი ეგრე გითხრეს დავაი არა არა ხო ხო ძალიან დიდია და შემდეგ ეს რა მანქანები დავმალოთ დაწერეთ კომენტარებში რა ნუ გეზარებათ ბიჭო ნუ დაიზარებს ეგეთ ამბეს ნუ დაიზარებს ბიჭო მაიცა იმენა ვეღარავდივარ დავატუნინგებ სიო დავატუნინგე ხა სიო რა
წესით და რიგი ძალიან აუ აკაც ვერ მეტები სათავალო აბა რა გიგონა გიგანტური მანქანები რო არის რა გიგონა აბა ოხი ხარ შეგვიძლია აქ იმენა პირდაპირ მართლა ჰარდკორს გავდივართო გრივი ჰარდკორი მანუ ეს მანქანა ხა გვაძულებს რომ აი აქ დავმალოთ კაროჩე რა რა წავა შეგაძულა აჰა აქეთ არ არის კარგი ადგილები აუ არა რა ძალიან რთულია და სამიზე გადავალ ბარი ორი წუთი დარჩა ორი წუთი დარჩა მეგობრებო და სიო აბა სამწუთი პოვით სამწუთი იპოვით ჩემსაც და ჩემსაც ვერ ხედავ სადამალი ასეთითო ეე პროფესიონალი ნამოლელი ვარ შენსავი ნუ ბი ხახნო მე სამიზე გადახვედი აუ დაქოკო აუიდა მეც დავქოკე კაროჩი მაპის იქით ამ ხარეს ვეღარ გავდივართ ნუ მაკიდან ეე ნუ ბი რაღაც გზები ისწავლა წავიდა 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 რას ფუქსოს ბიჭო ამ ხელა მანქანა მაგეშ ფუქსოს მაგარი ფუქსავი მანქანა დრიფტებს ვაკეთებ ამ ხელა მანქანა მაგარი ფუქსავი კი მანქანა არის მაგარი წავიდა ვაი ბიჭო რაღაცნაირი ძა მაგარი ფუქსოი ფუქსო რატო ფუქსოს ბიჭო აჰა ეს ასე აა კიდე რო გავიდე პირდაპირ მაიც აი ეს უნდა დავმალო ისე რომ ნუ ვერ იპოვოს თორე აი ამასაც სუდად თუ დავმალავ მაშინ უკვე ნაღდა დამერხა რა მაშინ უკვე ვარ ავტომატურად და შარში აღმოჩდები კი კი ზუსტად იმენა ნაღდა შარში ვიქნები მოსკი ბრუტე ამანქანას ბრუტე ჩერობა რა არის ეს იმენა გიგანტოსი გიგანტი არის რაღაცნაირი უ გიგანტის მანქანა საიდან ვიპოვეთ ასეთი მანქანები ნუ სახლში ჩემო სახლში სახლში მე გადაბარემ გამოვიყვანე გარეთ აჰა წავედი ტრანელა დადი ეს მანქანა ჟანელა პაქსერო შევიყვანოთ ვერა ვერა როგორ დავიჯერო ბრუტე არაჩი ახაც ვერ მივდივართ მეკობრებო სამწუხაროა მაგრამ მანდრო დამემალა ხო იცოდით რი ვიც მოხდებოდა მაგარი სამწუხაროა არის კი წავიდე დაუმალე ისე დამალე სადაოარ შეო მე მოსაძებნე სადაო იცა მეც ვიპოვო რაღაც კაი ადგილი და მეც მზად ვიქნები ახალი შოთარები ჩამოვიყვანო აх მიდი აი აქვე სხვა შანსი აღარ დამჭა მეგობრებო სხვა შანსი აღარ დამჭა ისე შენ ჩემი დაინახე კი ერთი დავინახე რომელი ერთი აბა პირველი ოპ აჰა ასე შემოვიყვანით რამენაირად დავაი ვсё კაროჩ გავაჩერი რამენაირად დავაი გადავიდეთ ნუფთან და დავიწყოთ ზებნა წავიდა ნუ ესე იგი ნახე აკრობენ იმენა აკრობენ კიდე და რა ქენი და თუ რა ები გააკეთე წავედით წავიდა 3 35-ია წავიდა ოი და მომა აბარა ერთით 0 ნუ აბარო ასე მალე ვიპოვიდი ბიჭო აბარა კიკო იმენა ამით იქით ვერ გადავდიოდით რა მეგობრებო და მაგეჯა დავმალეთ იმენა აა შენ ნუ შენა იპოვე აა ვადა მოგითხარ ერთი დავინახეთ ეგ ერთი ეს ერთი აა ვერ გაიყვან მაგა აა მადლობა გავიჭედე მან აუ დავიხმარ დამე ამოტარე ბიჭო ჩეკმა შემოგარდ ჩეკმა ქარია იმენ აა ოი გოდი იტი მე ბიჭო რანაირად დაყავს ამანქან მე აა შეთარებს არ გადაუარო ისე
ჩოთაროების არაფერი. საწყალი ჩოთაროები რა. წავიდე შემდეგი მანქანა პიდაპი. მეორეც აქ გაგუჭული სანუე რა. აქეთ ხორდა მალე ბრუს და ბანკითო შეუქვიე. ოფშიო ესეც მეორე მანქანა. ეღადავები შენ დაინახე. არა საგან საწაიყვანი ნუბიო ხარ. ნუბებს ესეთ ადგილებში დაყავთ. აი შენ გამაბრაზე. შენ მართლა ძალიან ცუდად გამაბრაზე იხადა. ეხა მიდი მიდი 3-1 გიგებ იცოდი? 3-1 არ ნაიეთ მიგებ. იმიტომ რომ ძალიან ჩქარო ვიპოვე ერთი მანქანა დამჭირე შენი საპონი. აჰა ვიპოვე ვიპოვე. რა ვიპოვე? შენი დიდი მანქანა. აუ სად გიმალავს ბიჭო. დავაი დავაი ხახო წავიყვანო. 3-2 თქვენ გვაქვს აქმე. ოკეი, так არის ვინ უფრო ჩქარა იპოვისე და არა ვინ უფრო ბევრს იპოვის. ბიჭო, არა და იმის ადგილიც ვიცი მესამესი. ამის არ ვიცოდი და ესეც შემთხვევით ვნახე. აუ, რანაირია, ეს კიდე მიუასტრო. მე მე უფრო მალე ვიპოვო მესამე. მესამე არ ვიცი, სადგაქ დამალული. ეგეც მან დამაკ, მიდი, მიდი. იპოვი. არა გაკმანდი, სიურ მან აღარ გაკმანდი. როგორ არა მაგ. აი ვიპოვე, შე. მე გადავები? სად არის აბა? შეიძლება სახლებს შორისა ჩადგმ. აე, ბიჭო, აი ძალიან დიდი მანქანა რო არის. თან გულია დამალ. ხო, თან ჩვენც გავხდით პროები. მეორე მტური ხო რა გადავიღოთ, გავუშვათ პიდაბი. ახლა? არა, არ გვინდა. ბიჭო, მოდი, მოდი აქ, მოდი აქ. სადა ხო? ეხა მოყვანაზეა ხომ თავარი? მოიყვანე უკვე. აუ, მოიყვანა უკვე. აუ, დრიფტებით. ვიცი არა და სად არის და ეხა ეს ითვლება? არა. ნახე ჩემისა. მოდი განახო, მოდი, მოდი, მოდი. ხო, გარაშია რაღაცნაირად ჩაყენებული. ეგ სანამ დავიწყებით მაქამდე ვნახე, მაგრამ. არა და ეხა ვიმოიკო, აი ნიჩია იყოს რა. მე. ნიჩია იყოს, არა ძმა. აი აქ არის ხალხო. აიცა სად სად იყო ეგ? ვეღარ ნახე, შე, ვარ იყო. აქ არის, როგორ არა, აგი. აუ, რა. თარა, ბიჭო, თან როგორ გაქ? ფერში გავიცანი რა წეღანი მე, რომ შეხვალ პირდაპირ ვერ დაინახავ ეს რა არის? ანუ ერთი იგივე ფერებშია რა. მაპი გავირჩეთ პატარა შკა. დიუფრდი მაპი. მაპის ბრალი კი არ არის ეგ, იცი რის ბრალია ზა. მანქანები. ძალიან დიდი მანქანები. აი სამშენებლოს უნდა გამოვიყენო ახლა კორპუსში შენდი. კორპუსზე ავიდოდი. ნახი ვიპოვე ხა მე ვიმოიგო, ვერ გავი. მე მოვიგე. ხახნო ვიმოიგო. დაწერეთ თქვენ კომენტარებში და აქ ვასრულოთ ვიდეოს, თუ მოგეწონათ აუწიეთ დალაიქით. ე, ვერ გავდივარ. გამოიწერეთ ჩემი არხი, ნუბის არხი. ავიყვანოთ ეს ვიდეო 1500 ლაიქზე და შემდეგზე დამიწერეთ კიდე. ვოიმე, ვერ გავდივარ. შემდეგზე დამიწერეთ კიდე რა გადავიღოთ, რა დავუმალოთ და გემშვიდობით ერთ სიტყვით აბახე და ბახო, კარგად. ბაი ნუ. ბაი.